Tamer Korzaia guirtsdeba akhla pirdapir ethershebam mamis da mouqedebeli deputati mogesalbebit kalbatoni Tamer da madloba rom guitmobs dros pirogshi gvitkharit khelisuflebis sichkare ras ambobs ris shish svedavt chven romelis asakhulia sakanomdeblo tsvrilebashi მოგესალმებით, ხელისუფლება სიჩქარე აბსოლუტურად არაფრით არ არის დასაბუთებული გარდა თვითნებობისა, იმიტომ რომ ერთი რამ არის სრულად ნათელი და ცალსახა, ამ ხელისუფლებას აბსოლუტურად არ უნდა ოდნავი დისკომფორტი მაინც ჰქონდეს და ამის ამოქოლვას ცდილობს და შეცდომაზე უშვებს, იმიტომ რომ არც ერთ ასეთ შეზღუდვას თავის დროზე შედეგი არ მოუტანია. Მაგრამ ჩემი ეს ფრაზა და ასეთი შეფასება არ მინდა ეხლა ზედმეტად ოპტიმისტური იყოს, იმიტომ რომ არ გვაქვს ოპტიმიზმის საფუძველი, რადგან ეს არის ხელისუფლება პირველად საქართველოს ისტორიაში, რომელიც მესამე ვადით არის ძალაუფლებაში დარჩენილი. Ამიტომ ისინი გაცილებით შორს წავიდნენ და უფრო მძიმე რაღაც ცებზეც არიან წამსვლელი. ეს შორს წასვლა უკავშირდება მათ შორის უსის ხოა ისუსის მიერ დაწყებულ გამოძიებასაც რევოლუციური სცენარი გადატრიალება და ამის შემდგომი ნაბიჯები ჩემი ვარაუდით იქნება ადამიანების დაჭერა, რომლის შემდეგაც უკვე აქციებზე გამოსვლის შეზღუდვა იმუშავებს და შეზღუდვა არ არის. ეს არ ეხება მხოლოდ კონსტრუქციებს. Ეს გაცილებით უფრო მძიმე კანონია, ვიდრე კარვების საკითხი და ეხლა ვეცდები რომ აუხსნა. კანონის გარეშე სარიელი ფურცლებისთვის დააკავეს ქალბატონო თამარი მოქალაქეები, ესეც გავიხსენოთ. გეთანხმებით, მაგრამ ამ კი მე გეთანხმებით, მაგრამ მე ვეცდები რომ უფრო სიმძიმე რაში ამ კანონის, ვიდრე კიდე სარიელი ფურცლები, ამაზე ვისაუბროთ. Კონსტიტუციის 21-ე მუხში გვიწერია ასეთი რამ: ყველას გარდა იმპირებისა, რომლებიც არიან თავდაცვის ძალების ან სახელმწიფო ან საზოგადოებრივი უსაფრთხოების დაცვაზე პასუხისმგებელი ორგანოების შემადგენლობაში, აქვთ წინასწარი ნებართვის გარეშე საჯაროდ და უიარაღოდ შეკრების უფლება. ეს ერთი ნაწილია. მესამე პუნქტში წერია: ხელისუფლებას შეუძლია შეკრების შეწყვეტა, უკვე არსებული ხელშეკრების შეკრება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მან კანონსაწინააღმდეგო ხასიათი მიიღო. Პირველი პუნქტი ამბობს, რომ ჩვენ არავის არ გვაქვს ნებართვის აღების ვალდებულება, ანუ სახელმწიფოს არ აქვს უფლება მოითხოვოს, რომ ნებართვა ავიღოთ გამოსვლაში. მაგრამ ეს კანონი ნაცვლად იმისა, რომ მესამე პუნქტი შესაბამისად მხოლოდ მას შემდეგ შეზღუდავდეს გამოხატვის თავისუფლებას და შეკრებას, როცა ის მიიღებს კანონსაწინააღმდეგო ხასიათს, ადგენს ნებართვის აღების ვალდებულებას. Სიტყვა ნებართვა კანონში არ წერია, მაგრამ კანონის ტექსტს მის დროში გაწერილ ზმნებს რო წავიკითხავთ, ეს ნიშნავს, რომ წინასწარი ნებართვაა, მაგრამ ნებართვის აღება ხო ვისგან? ნებართვის გაცემა. აი იყო საუბარი ბოდიში გაგაცხადეთ პოლიციელებზე, ხო? მაგ აი ზუსტად აქამდე მივდივარ მე. წინასწარი ნებართვის გამცემი ამ კანონის შემთხვევაში აღმოჩნდა ნებისმიერი პოლიციელი, რომელსაც აქვს უფლება გადაწყვიტოს ჩვენს მიერ მიტანილი კონსტრუქცია, მაგალითად რაღაც ურიკა ან რაღაც გალია, რომელშიც ტელევიზორია სიმბოლურად მომწყვდეული, იმიტომ რომ ზღუდავენ გამოხატვის თავისუფლებას, გადაწყვიტოს, რომ ჩვენ ამის გარეშე შეგვიძლია გამოხატოთ აზრი. სინამდვილეში ესენი იმ თავითვე ზღუდავენ გამოხატვის თავისუფლებას, იმიტომ რომ გამოხატვის თავისუფლება მოიცავს გამოხატვის ფორმას, მათ შორის ნებისმიერი სახის კონსტრუქციის გამოყენებასაც. ეს ერთი ნაწილია. მეორე ნაწილია დღეს აუსვი მე სესიაზე ბატონ გივის შეკითხვა. როდესაც კონსტრუქციის კონფისკაციის უფლება აქვს სახელმწიფოს, კონსტრუქციაში იგულისხმება სცენა, გახმოვანება, ხმის გამაძლიერებელი. პირდაპირ გაგებით გვართმევენ ხმას და რატომ? პოლიციას უფლება აქვს შეწყვიტოს ხმის გამაძლიერებლის გამოყენება, თუნდაც ერთი ზარის გამო რომელიმე გაბრაზებულმა მოქალაქემ რო დარეკოს და თქვას, რომ ეს ხმაური აწუხებს. მოდის პოლიცია და კონფისკაციას ახდენს ამ ქონების. თქვენ კარგად იცით, რომ ხო პოლიტიკურ პარტიებს, აქტივისტებს და ასე შემდეგ ეს გამაძლიერებლები ხმის და სცენა არ აქვთ. ისინი ქირაობენ ამას. ეს შესაძლოა იყოს ნებისმიერი ტელევიზიისგან, შესაძლოა იყოს კერძო პირისგან, რომლისთვისაც ეს არის საარჩო. რა თქმა უნდა, არავინ არ გარისკავს გაქირავებას. ეხლა მეორე ნაწილი ამის, როდესაც დავსვით შეკითხვა, რომ აი ასეთი ადამიანი, რომელიც რეგულარად აპოლიტიკურია და უბრალოდ თავისი ფინანსური სარგებლისთვის აკეთებს ამას, აქირავებს ტექნიკას, იმას როგორ ვიცავთ კანონით? და
მაგრამ მი პასუხეს რომ არ ვიცავთ კანონით. ეს არის მხარეების პასუხისგებლობა და თქვენ როდესაც ქირაობთ ხელშეკრულებაში უნდა აიღოთ ასეთი რისკის წარმოშობის შემთხვევაში კომპენსაციის ვალდებულება. Anu, man da destul, ar confiscația sumă ahtene, mesia cu trei sine și pasul cu zimgebeli, sa cam se pochiera, u canonul de ruța ire, psamas. Aramet, is organizatorii tu monățile acții, romel schira obs. Este vas nișa, su aram în armia chira, su aram în argariska, sa cu trei coneve, sa cam se potuit nebobistuis. Și s-a bavisat, e sari spirda, pin, hmis, artmeva, șekrebe bistros, adamia nebisat. E scațile mi tu prom zime canonia. Vitre rusul, canonii, როგორც ამობს ოპოზიცია, და ეს კანონი კიდევ ერთხელ სუსის გამოძიების კონტექსტში ჩვენ გვინახავს ბევრი საქმე, რომელიც მიდიოდა სწორედ გადატრიალების მუხლით, მაგრამ ეს შემოიდებოდა ხოლმე თაროზე. Ფიქრობთ, რომ ახლა განსხვავებული ვითარება ამ საქმეს არ ემუქრება ეგრეთ წოდებული საბურავების საქმეთ ქცევის პერსპექტივა, თუ ახლა სულ სხვა ამოცანები აქვს ოცნებას? Კი, რა თქმა უნდა. Რა თქმა უნდა, ემუქრება, იმიტომ რომ რეალური გამოძიება რომ მიდიოდეს, მომავალში შეკრებებს კი არ აკრძალავდნენ და გამოხატვის თავისუფლებას, არამედ კონკრეტულ ადამიანებს აიჭერდნენ. Მე მახსენდება სუსის უფროსის ბოლო ანგარიში სესიაზე, რომელიც დახურულად მიდიოდა და მაშინ ანგარიში რო წავა ვიკითხო და შეგიძლიათ გიხილოთ ეს ანგარიშები პარლამენტის ვებგვერდზე, ეწერა რომ გამოაულეს მტრული სახელმწიფოს სახელით მოქმედი ჯაშუშები და შემდგომ მოხდინეს ამაზე რეაგირება. Როცა დავსვი შეკითხვა რა რეაგირება იყო, მოკლედ დაატოვებინეს ამ ადამიანებს ქვეყანა. Სავარაუდოდ შემდგომ ანგარიშშიც სუსის უფროსი იგივეს გვეტყვის, რომ გამოავლეს მტრული სახელმწიფოს ესე იგი ჯაშუშები და მერე დაატოვებინეს ქვეყანა. ეს არის ის მეთოდი, რითაც მუშაობს უსაფრთხოების სამსახური ამ ქვეყანაში. უსაფრთხოების სამსახური ადამიანების უსაფრთხოებაზე კი არ ზრუნავს, ქართული ოცნების უსაფრთხოებაზე ზრუნავს და ამ პროცესში მზად არის სახელმწიფო და ადამიანის უფლებები ფეხქვეშ გათელოს და თელოს კიდევაც. Ის რაც პარლამენტში ხდება, ეს არის ადამიანის უფლებების ფეხქვეშ გათელვა. Და კიდევ ერთხელ, ეს პროცესი მე მაფიქრებდებს ერთ რამეს, რომ წავა პოლიტიკური ნიშნით ადამიანების დაპატიმრება და ამის შემდეგ თადარიგს იჭერენ იმისათვის, რომ ხალხი ამის გასაპროტესტებლად ვერ გამოდის. Მინდა ძალიან მოკლედ კითხო, ცოტა დრო რჩება, ქალბატონო თამარ, და აუცილებლად უნდა გავამახვილოთ ყურადღება ბევრ სხვა ფაქტორთან ერთად, რაც არის საფუძველი აი ამ კანონის მიღებისა. უკავშირებთ თუ არა ამას კანდიდატის სტატუსის მიღების აი ამ პერიოდს და ეს არის თუ არა იმის მინიშნება, რომ ხელისუფლება უკვე ემზადება მოკლედ იმ პროცესისთვის, რომ ვერ მივიღებთ ან სტატუსს და შემდეგ ხალხის რეაქციას დაუპირისპირებს სწორედ რეპრესიებს, როგორც თქვენ თქვით. სხვა შორის, ჩვენ ხედავდით კადრებს, რომ დღეს ამ კანონის მიღების გასაპროტესტებლად შეკრებილებმა ცოტა აბსურდამდე მივდივართ, მაგრამ კარვები ჩაიცვეს სიმბოლურად, ხო, რადგან მათი გაშლა ამ ახალი კანონით არ შეიძლება. Დიახ, რეალურად ჩვენ ვართ ძალიან სერიოზული კონცეპტუალური პრობლემის წინაშე. ევროპა და დასავლეთი გვინდა იმიტომ, რომ იქ არის დაცული ადამიანის უფლებები და თავისუფლებები. იქ ესმით, რომ უსაფრთხოება არის ადამიანის უფლებების უზრუნველყოფის საშუალება. Და თუ უსაფრთხოება ხდება ღირებულება, მაშინ ეს ნიშნავს, რომ უსაფრთხოებას ამოფარებული მოძალადე ხელისუფლება ყოფს სათავეში და ის ამყარებს დიქტატურას. მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენ უყურებთ ამ პროცესს და პარალელურად გავავლოთ ასეთი უსაფრთხოება, სადაც არის პრიორიტეტი, ესეთი სახელმწიფოებია რუსეთი, ბელორუსი და დემოკრატიულ სახელმწიფოებში პირიქით დგას საკითხი. საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკა კიდევ მიდის იქითკენ, რომ მოახდინოთ იზოლაცია დასავლური სამყაროსგან ამ ქვეყნის და შემდგომ უკვე დავჩაგროთ საკუთარი მოქალაქეები პირადი ინტერესებისა და ძალაუფლების შენარჩუნებისთვის. და რა თქმა უნდა, ეს უქმნის საფრთხეს ჩვენ ევროინტეგრაციას. მადლობა, თამარ კორძაია, პასუხობდა შეკითხვებს.